ესე იგი ამას დოურეკე წეხან და არ მაქვს და ამაზე გამორთმეული მაქვს. ეგი კრიჟანია, ეგი რას გასესხებს? აი გენადია სამსახურიდან გამოუშვეს ორი კვირი. ორი კვირის უკან და ეგი რა არის, ეგი ვინა? არა, არა, ამ ტელეფონში არაფერი არა. ეგი არა. ამაში იქნება ვნახო ვინმე რა. ამას მამამ მოუხტა და ყველაფერ უთხრა ფული ახლა ამას რა. შოთიას ვეტყვი, მაგრამ შოთიას რო უთხრა მოდებთ არ გვეყარებს. რა ხარ ბიჭო? რა შევ ბიჭი? უაი. რა ვიცი ბიჭო, რა ვშავ, მე გახარებული ვარ, რა ხო იცოდი ისე? რა მოხდა რა? მანქანა გამოვიდა ბიჭო. რა, შენ რა იყო ბიჭო? მუსიკის მასწავლებელს მიყიდე? რატო გადამიჭყვეტი? ეხლა მუსიკის მასწავლებელს რომ მივყიდდი და არა ეკონომისტს მაგალითად. მუსიკის მასწავლებელი და ხმები ბევრი ესმის მაგას და ნაწილების ხმას ვერ გაარჩევდა. ეგ? ან ოპერის მომღერალი თუ კიდე. ანუ ორიდან ერთი იქნება. იცი რომ მე ღლიცინები ყველაფერზე რო ხნარები. მე ძმა გუთხრა ოპერისტი კი არ ვარ მაგის და გუთხარ რომ ეს აწუხებს, ეს აწუხებს, ეს აწუხებს მანქანაზე არ არის პრობლემა მივხედავ და ესე გავყიდე გავატანო. რა იქნი ეგ? შენ რა შოვი? აუ რა ვიცი ბიჭო რა ვშოვი და 5000 დოლარი მინდა ბიჭო და არ ვინც მიწერია ვერ ვიშოვე რა, ერთი თვით მინდა მაგის და დავატე და ორი ტელეფონი გავსებული კონტაქტები და ვერაფერი ვერ ვქენი რა. მოვისმინე ძამია მე გეტყვი ახლა შენ კაი. თუ ერთი თვით გინდა ახლა მაგ ფული ხო მე გათხოვ ძმაო არ არის პრობლემა. აღა მე სანამ მანქანას ვიყიდი და იგი ახლა უნდა ვიყიდო სანამ ის ჩამოვა ეგი იგი ძმაო ერთი და ორი თვე კი უნდა მაგას და არა მაქვს ძმაო პრობლემა თუ ერთი თვით გინდა გაგატან. აუ შენ გენაცვალე ჯიჯიკია რავი კი მერიდება მაგრამ მართლა თუ არ გჭირდება და იგი მათხოვე და ქეიც რო დაგიბრუნებ მე არა არის მოსარიდებელი ძმაო არ არის პრობლემა და შენი ანგარიში კი მაგ ჯიბეში კი კაცო. ჩაგირიცხავ ძმაო არ არის პრობლემა. კაი ძამი შენ გენაცვალე მე წასასვლელი ვარ იო. რა ხდება? ბიჭო, რაზიგიას რას გოტელი ეტაკა არ ვიცი ბიჭო, ეს წელი აწუხებს ბიჭო, ხანდახან რო გოუკავდება და დაბოკინობს საცოდავად და იგი ის გრელკაში ცხელი წყალი და ეს იმაზე მაშვება, რა ქვია აღარ ტკივა. ხო და აღარ ტკივა, უყუჩებს ეტყობა და გრელკა ბიჭო სავიშო ამ სიცხეში გრელკა მაგაზე და კაი გეიქეცი და შენ ხო არა შენ ხო არა ბიჭო, გრელკა არა მაქვს მე მაგრამ ჭიჭიკია რა არის იცი? მე რო შავი კატა მყავს ხო იცი? მე? წელი რო ამტკივდება იმ კატას ვისვამ ამ იმაზე, რა ქვია, წელზე. და იგი ქე მიყუჩებს და ქე ვარ კარგად ძმაო. რა მე არა ვარ ძმაო და კაი წავალ ვიჩალიჩე მაგ გრელკასაც ხაი. მომისმინე ბიჭო, მე ჩემ კატას გათხოვებ ძმაო. მე ვარ ითვენიერი და ის კი, კაცო, კაი კატა არის, ჩვეულებრივ ჩავსვამ ახლა ყუთში იმას და გაგატან, ძმაო, რა პრობლემაა? აუ შენ გენაცვალ ნუ მარმენიებ კი, ძმაო, ახი წევიდეთ, ახლავე და მომცემ, რა პრობლემაა, შენ გენაცვალ. ძმაო და ისე ჭკვიანი კატაა, ბიჭო და ისე და გაჩერდება ჩვეულებრივ მე მიყუჩებს ხო შიანად. წამოდი, წამოდი, მე მიშველე რა იქნება. რა მაგიჯეს ბიჭო ამ მუშებმა. სა ვნახო ახლა ამდენი ცემენტი. აგერ დათოიას ვეტყვი. დათოიას საიდან ექნება ცემენტი ახლა? მუსიკის მასწავლებელი კაცი. ბიჭო. აი ნიკაიას რო უთხრა? ნიკაიას. ბიჭიკია. ნიკაი არ მოვა. ვის? შენ გეძევდი ბიჭო მინდოდა მენახე ბიჭო მაინც რა ვიქენი ბიჭო ეს მაგის დედ დავატირე. რა ის ჯიჯიკია რა გშის ბიჭო? რა ვიქენი მე რა კატა გამატანე ეგ ბიჭო იგი მაგი არეღისა ძმაო ტაგვის დაჭერას მთელი ცხოვრება კატა მაგი ბიჭო და რა გინდა ბიჭო ამ ჩემ კატასთან გამაგებია. რა რა მე ვეგეტარიანელი კატაა საერთოდ არ ჭამს თაგვს და იმას მაგი რა ხორცს არ ჭამს საერთოდ. რა ეკოღა ბიჭო მაგას ტაფილოს დაჭამს მაგ კატა არის სულელი ბიჭო. ანუ თავიდან მართლაც მეგონა ბიჭო იქცეოდა ისე ნორმალურად ახლა პირი რა ვაღებია არაფერი არ უქმნია. აი მე ძაღლის მოვიდე ვიცი მე არ ქონდა რეაქცია მე დუღარე რო ჩავასხე ბიჭო პირში ხო გატირმია ბიჭო კატა. ხო გადა დაგალიჯა ბიჭო ნაზიკია ქალა აღარ ივარგებს რა იმას რა უყვარ ვიცი რა იმას არც სახლში მიიღებენ მაგრამ ვერ ათვინებს და ქალი არის ნახევარი დარჩენილი და. რანაირად ბიჭო მაგის დედა ვატირ მეზობელი შემევიდა რა იყო ქერჩიდან ხო არ მოყავს ეხლა გასულები. გამივარ ახლა მაგის აცნებს მე ვის ახსოვს წელი კი არა ის გამანებე თავი მაგის დედამ. ჩემი გადა ბიჭო. გადა ბიჭო ჩემი სად არის?